Saidan მოვდივართ, სად მივდივართ? თან მოვდივართ ახლა სოფლიდან, მივდივართ სამუშაოზე. სამუშაოზე? სად მუშაო? ჩვენ მუშაობთ ახლა ზესაფონში, ხან ხარაგაულში, ხან ქუთაისში, ქუთაის ხოლე მუშაობ, ხელოსნები ვარ. ვისი ხელოსნები? შენებლები ესავები და სახლებზე მათ ვაშენებ და ასეთ რაღაცა. რა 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 სიტყვით, რა გიჭირთ, რა გელხი? ახლა გაჭირება სულ არის, გაჭირება არა, ხელით ვარ გაღაზრე და თვარი უშავია. გაჭირება სულ იქნება გაჭირება. მატარებლით კომფორტულია მგზავრობა. ახლა ჩავარდ ახლა ცოტა ეფი გვიძება, ლარიღი ჩაღდებილია, ცოტა ეფი გვიძება ხოლმე. ლარი იაფია. ხო, ლარი გვიძება. სიმბოლური ფასია თქვენი აზრით თუ? არა, кай ფასია. ძალიან кай. ხო, ახლა ლარი პრინციპშია. ხო, ჩვენ პატრონები ვართ ხა სოფლობას. გამარჯობა. კი ბატონო. მოდიში. შემოგარგო. დემარტო რა? კი ბატონო. ეს გადავალ. კი ბატონო. მოდიში. ჩვენთან არის საჩხერის ტელევიზია, საჩხერის ტელევიზია. არა, არა, საჩხერის ტელევიზია. ეს ინტერნეტ ტელევიზია, თბილისი. ინტერნეტ ტელევიზია თბილისიდან ავარ. ხო. ხო და ლატარებში აკეთებენ გადაღებებს, გამოკითხებს და გავამწვანო თუ რა ხდება. ხო, ჩვენზე არაფერია. არა, არა, ბაცო, რასა, პირიქით, ყურადღება რო არავის მოექცია, ის უფრო გამიგვირდებოდა სიმართლე. რა გეტაც. და კამერები შემოვიდა 2015-დან ოპერატორო ბიონში და მუშაობდა. ო. ჩვენგან რატო არ მიიღებ ბილეთს? მეგობარო. დიო, გივი, მოდი აქ, მოდი, მოდი. სამი ბილეთი. ჩვენ ბილეთი არ გენდომება. არა, 20 არის, შედავ 3 თვის განმავლობაში პირველი ხურდა არა. აი, რა სამი. არა, გაქვს 3. მოიწვე ცო ვიპოვე. ის მოდიხარ წესდაფონში სალაროა და იქ. არა, არა, მოიწვე, მაქვს. რა ქვია თქვენ? ანუ ალბათო ნანული ქუთაისში რა ისინი თქვენია თქვენ მიგა სად მიგა მოსაშენებლად გასაშენებლად მოსაშენებლად ხო ხო ჩვენ წიმავშებოდი სოფელში შენ ხო დაგვეკითხე ახლა მე და რაში გაინტერესებს გასაშენებლად მინდა გასაკითხლად მინდა თუ რამე მაინტერესებს იმ საქმე ხო კარგად უნდა გააკეთო ადამიანმა როცა რაღაცა საკეთო ну чем исакме არის ახლა ხალხს გამოვკითხო რასაკეთებს ხალხი რასაკმიანობს ზოგადად ჩეულებრივი მგზავრებზეა ჩეულებრივი ხალხზეა ლაპარაკი და არა პოლიტიკოსებზე ან ვარშავაზე ან მომღერლებზე და ესე შემდეგ რა ხო საინტერესოა ახლა ხალხი რასაკმიანობს არა და ახლა ნებადართულია დემოკრატია ყველაფერი კენ რასაკმიანობთ ა პროფესია რა გაქვს? ადრე საშუალო დამთავრებული მაქვს. ადრე ქარხანაში წუნდებლად მუშაობდი ადრე. გადმუშაობდი მოდიში ქარხანაში? რეზინების ქარხანაში. ხო. წუნდებლად მუშაობდი. აა, კონტროლიორი? კონტროლიორი. აა, დედაჩემიც კონტროლიორი იყო საგალანტერიო ფაბრიკაში, აი, ფარდებს და რაღაცეებს. არა, ხაშურში. ასე კონტროლიორები სერიოზული ხალხი ხარ, ვერაფერს ვერ გამოგაპარეთ. იმიტომ დამისით ეს საპირისპირო შეკითხვა. ველი სახელი? დავითი. ბატონო დავით, რამდენი წელია რაც მე მანქანებს ძანდებით? 30. ადვილია ისე მართვა? რაციც იყო ლაფერი ადვილია. და აბრეისზე ხარ თქვენ მარტო თუ სხვა რეისებზე ზრდათ? არა, სხვა განასტავდიო. აა, ყველაზე кай რეისი რომელია? кай რეისია სახში, როცა მოძოვი ტელევიზორთან. ეს სიჩქარეს უმატებს? აა, იგი არის მუხროჭი. მუხროჭი. ეხლა თქვენ უბრალოდ მუხროჭი გამოხდეთ, ხო? ეს სიჩქარეს რითი უმატებთ? აი მაქსიმალური რამდენია? სამ რამდენი შეიძლება გასულ? 100 კილომეტრი. 100 კილომეტრი. მაგრამ აქ ისეთი ის არის გზა რო არ შეიძლება. აკანა ისეთი პროფილი არის, არ შეიძლება. ისე სახიფათო საქმეა. ო, მე მანქანაა რა. არ იკითხება. ო, რა. და აი როგორი ტიპის ინციდენტები ხდება ხოლმე ყველაზე ხშირად? მიდიხარ და ხო. აძლევს სიგნალს, არ გადადის. რეაგირება არაფერი არ აქვს და მოხდა და ჯახება რა უნდა ერბინო მილიციაში. წერო ახსნა გამარდებები. ხო,
ერთი ხარი. ტრანსპორტი, ყალ ტრანსპორტი. არა. კარგად გინდათ. კარგად. აბა კარგად, კარგად. კარგად ვიო. კაი ბიჭი ხარ. აი. კარგად. დიდი მადლობა. კარგად იყავით. 3 საათი და ცოტა მეტი მოუნდით. გზა გრძელი არ არის, მაგრამ ნუ როგორც ბატონმა მემანქანემ გითხრა, ნელა უნდა იარო ისეთი დახვეული გზები. ვიპოვოთ შემდეგი საინტერესო მატარებელი და იქიდანაც გავაკეთოთ რეპორტაჟი.